დაიწყედილა პოზიტივით. პიკის საათი რადიო 1-ზე. FM 104. დილამ შვიდობისა მეგობრებო, მოგესალმებით. FM 104-დან ეს პროგრამა პიკის საათია, რომელსაც უნდა ვისაუბროთ ფაქტის შესახებ, რომელიც ერთდროულად სევდიანიც არის და სასიხარულოც. ამ ფაქტის შესახებ უნდა გავესაუბროთ საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორს გიორგი კეკელიძეს და რაშია საქმე. სულ მალე ჭიათურის რაიონის სოფელ ხრეიჩი გაიხსნება ირაკლი ლულაძის სახელობის ბიბლიოთეკა, სრული დატვირთვით იგი უკვე ძალიან მალე იმუშავებს და უნდა გავახსენოთ ირაკლი ლულაძეს ახალგაზრდა, რომელიც ძალიან ახალგაზრდა წავიდა ეს ადამიანი ჩვენგან, თუმცა იგი აგრძელებს სიცოცხლეს ყოველ წერილში მისი დედის, ჩვენი კოლეგის მაია რამიშვილის მიერ, მის მიმართ, ყველა ფოტოში, რომელიც ქვეყნდება მისი მეგობრების მიერ, და გრძელდება მისი სიცოცხლე უკვე აი წიგნებშიც, რომლებიც ერთად ერთ სივრცეში მოიყრიან თავს და იმედოვნებს ყველა, რომ ეს იქნება ახალგაზრდებისთვის ძალიან კარგი თავშეყრის ადგილი და ეს იყო ძალიან გონი ერი და გულიანი ადამიანი, რომელმაც ერთხელ თურმე თქვა, რომ თუ ახალგაზრდებს ექნებათ კულტურული სივრცე, ბიბლიოთეკა და კინოთეატრი, მაშინ სოფელს ხმაური და სიხარული არ მოაკლდება. სხვანაირი ხმაური კი მხოლოდ წიგნს და ფილმს შეუძლია. და მადლობა მას, რომ აი ესეთი სურვილი ჰქონდა და მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ იდეის ხორცს მიიღო მონაწილეობა. და სწორედ ის, რომ ჭიათურაში სოფელ ხრეიჩი ყოფილიყო ბიბლიოთეკა ირაკლის სახელობის, არის სწორედ გიორგი კეკელიძის ინიციატივა, რომელიც ახლა ჩვენთან სატელეფონო ხაზია. მივესალმებით მას, დილამ შვიდობისა. დილამ შვიდობისა. გამარჯობა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, გიორგი, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში და არც კი ვიცი, როგორ უნდა დაიწყო საუბარი. ალბათ მართლა მადლობით, რომ ასეთი კარგი ინიციატივა გამოხატეთ და მოდით ბიბლიოთეკის შესახებ უფრო დაწვრილებით მოუყვეთ ჩვენ მსმენელს, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ მოუთმენლად ადგილობრივი მოსახლეობა უკვე ელოდება მის გახსნას. დიდი მადლობა თქვენ შესაძლებლობისთვის. მოგეთ სულეთ გეთახმები ცხადია, რომ ეს ფაქტი თავისი არსით პირველ რიგში არის ძალიან სამწუხარო და სრულიად ტრაგიკული, მაგრამ ადამიანები ცხოვრებას აგრძელებენ და აგრძელებენ მათ შორის იმიტომ, რომ უდრო წასული ადამიანების მათ შორის სახელები რაღაც აზრით მაინც გავაცოცხლოთ და მარადიულიც გავხადოთ. ამ სიტყვის თქმის მე არ შემეშინდება, იმიტომ რომ ბიბლიოთეკა ნამდვილად არის ადგილი, რომელიც ერთგვარად არის გარანტორი იმისა, რომ ადამიანის სახელი იყოს მუდამ ცოცხალი, თუ ის მიენიჭება ბუნებრივია რომელიმე ბიბლიოთეკას, იმიტომ რომ ეს ადგილი გულისხმობს განათლებას, გულისხმობს ემოციებს, გულისხმობს გარკვეულწილად აქტიურობას, თუ თქვა ეს პროგრამა გაგეთდება ისე, როგორადაც არის ჩაფიქრებული. ამიტომაც ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, რომ ამ ინიციატივას ბევრმა ადამიანმა აუპა ხარი და ირაკლი ლულაძის ბიბლიოთეკა ხრეიჩი სულ მალე გაჩნდება. ჩვენ მივდივართ ხვალ ხრეიჩი. ეს არ არის ბიბლიოთეკის გახსნა, ეს არის ერთგვარი დათვალიერება, გარდა იმისა, რომ ჩაგვაქვს უკვე არსებულ ბიბლიოთეკაში, რომელიც გაფართოებასაც და თანამედროვე სივრცეთ ქცევასაც ჩვენ გეგმავთ, ასობით წიგნი და ასევე კომპიუტერიც, რადგან მთავრმა ბიბლიოთეკამ უკვე იგრძნოს ჩვენი მხარდაჭერა ერთგვარი და ამავდროულად მუნიციპალიტეტმაც იგრძნოს ჩვენი მოძრაობა იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ აუცილებლად ლებლად გვჭირდება ევრი მხრივ ხარდაჭერა. ჩვენი მიზანი არის, რომ ეს იყოს ერთგვარი მედიათეკის ტიპის სივრცე, რომელიც ბევრ ნიუანსს მოიცავს. ეს არ იყოს მხოლოდ ბიბლიოთეკა, არამედ იყოს სივრცე, სადაც უნდაც ფილმებს გაუშვებენ, სადაც მოიწყობა დისკუსიები, სადაც იქნება საინფორმაციო თვალსაზრისით ხელმისაწვდომობა და ინტერნეტ კლუბი. შესაბამისად, ამას ჭირდება ბევრი მუშაობა. სივრცე არის გასარემონტებელი, არის ბევრი საკითხი მოსაგვარებელი, მათ შორის თუნდაც მენეჯმენტის, და შესაბამისად მე მგონია და დარწმუნებულია, რომ ბევრი ადამიანი ამოგვიდგება ამ საკითხთან დაკავშირებით ხარში. ეს ყველაფერი იქნება
ყოველთვის ნელ-ნელა და ნაბიჯ-ნაბიჯ და ყოველთვის იქნება ადგილობრივი მოსახლეობის, მათ შორის გარკვეული იდენტობის მატარებელი ხალხის ითავრობასთან, შეიძლება იქაც ცხოვრობდეს მაინც და მაინც მხარდაჭერი და ასე შეიქმნა თავის დროზე სტიკით დაღუპული ივლიტას ბიბლიოთეკა ცოხატაურში, რომელიც ერთ-ერთი მართლა გამორჩეული ადგილია და მე დარწმუნებული ვარ, რომ ხრეიჩი სწორედ ასეთი ადგილი იქნება ირაკლის ბიბლიოთეკა და ეს გახდება ერთგვარი ბრენდი მთელი ჭიათურის რაიონისთვის, როგორც მონდომების სიცოცხლის გაგრძელების პირველ რიგში და მომდროულად განათლების სახლი. ბატონო გიორგი, თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის მხარდაჭერა ამ საქმეში. შეუძლიათ თუ არა ადამიანებს, რომლებსაც აქვთ სურვილი, მოიტანონ წიგნები, დაეხმარონ ბიბლიოთეკას და გარდა ამისა თქვენ ახსენეთ, რომ ეს არის თანამედროვე სივრცე და წიგნების გარდა რით შეუძლიათ მსურველებს ბიბლიოთეკის დახმარება? ხო, არის სრულიად, იმიტომ რომ წიგნების რაოდენობა უკვე საკმარისი გვაქვს, შეიძლება ითქვას საკმარზე მეც ისვისაც ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრა შემოწირველებს, გვაქვს ასევე კომპიუტერიც, რომელიც TBC ბანკმა შემოგვიწვია ამ შემთხვევაში და გვაქვს სხვადასხვა თქვათ ტიპის, შეიძლება ასე ითქვას, საბიბლიოთეკო ნიუანსი, რომელიც ამ შემთხვევაში სრულად გამართავს ამ ყველაფერს, მაგრამ მთავარი ახლა ჩვენთვის არის, შეიძლება ესეთ რეალურადაც ხერდეს, მაგრამ მაინც ესეთი ტიპის საგნები, როგორიც არის მაგალითად კარა და როგორიც არის მაგალითად კომპიუტერის მაგიდა და ასე შემდეგ და შემდეგ, ეს ყველაფერი, რომელიმე კერძო კრიტერიუმი, კერძო კომპანიისთვის არის ძალიან მარტივი, ხო? მათ შეუძლიათ თავიანთი თქვათ რომელიმე ნივთი შემოგვწირონ, რომელიმე კარა და შემოგვწირონ, რომელიმე თქვათ ავეჯი ნაწილი თქვათ გაიღონ, ასე ნაწილ ნაწილს შენდება ყოველთვის ასეთი ბიბლიოთეკები და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ბიზნესი გამოეხმაურება, ყველაფერი ძალიან რთულია, რომ მე ხომ საქართველოს მოქალაქეები, ანუ ესეთი ჩვეულებრივი დაბალ შემოსავლიანი ადამიანები დავავალდებულო, რომ მაგიდა და სკამიდანონ ან ფული მოიტანონ შესაძენად, ამისთვის ალბათ ბიზნესის აქტიურობა არის საჭირო და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ბიზნესი გამოგვეხმაურება შესაბამისად. თქვენი ერთ-ერთი ინტერვიუ გამახსენდა, სადაც ახსენეთ, რომ თუ არ ვცდები ნიუ-იორკის ბიბლიოთეკაში ავეჯით და ავეჯით მიტანილი არის კონტრიბუტორების მიერ და ყველგან არის მითითებული თუ ვისგან არის ეს შეწირული, რაც ალბათ ამ შემთხვევაში საინტერესო პრაქტიკა იქნებოდა. რა თქმა უნდა, ესეც პრაქტიკა არსებობს არა მხოლოდ ნიუ-იორკის ბიბლიოთეკაში, მაგრამ მსოფლიოს მრავალ ბიბლიოთეკაში თუ მუზეუმში, და მათ შორის საბედნიეროდ უკვე არსებობს ჩვენთანაც ეროვნულ ბიბლიოთეკაში, ჩვენი პირველი კორპუსი და მეორე კორპუსი დიდ წილად სწორედ შემოწირულობები ცხადი აქ რომ სრული შემოწირულობებია საუბარი. ასებითად მაინც თქვათ ამ მიმართულებით ვითარდება. ამიტომაც ძალიან კარგი იქნება თუ სოლიდარობის აი ამ ფორმას ჩვენც ავიღებთ ჩვენ სტავზე. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი და მნიშვნელოვანია, როდესაც სოლიდარობის აქციები ეწყობა თქვათ შეჭირებულთა მიმართ და ასე შემდეგ, ჩვენც აქტიურად ვართ ჩართული, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე უფრო უკეთესი ინვესტიცია ჩვენს მომავალში, თუნდაც იმიტომ რომ შეჭირებულები არ არსებობენ, არის განათლების ხელშეწყობა და განათლების ერთ-ერთი ყველაზე უფრო საუკეთესო სივრცე ცხადი არის ეროვნული. და ბოლო კითხვით მოგმართავთ, თუ შეიძლება, თუ კი ჩვენ სვენელებს შორის იქნება ვინმე მსურველი, ვისაც ენდომება თქვა თქვენთან ერთად წამოსვლა, არ ვიცი, წიგნებით ხელში დახუნძლული, თუ არის ეს გათვალისწინებული, თუ იკრიბებიან ჩვეულებრივი ადამიანები, თუ ეს უბრალოდ უნდა შესაძლებელი უბრალოდ ხვალ დაგეგმილია, უკვე ხვალის წასვლა ბუნებრივია და აქ უკვე ჩართულობა ცოტა რთული იქნება, მაგრამ შემდეგ ჩვენ ძალიან ბევრჯერ დავიძრებით ხეითის მიმართულებით დარწმუნებული ვარ და მარტოდ შეუძლია ადამიანებს, ჩვენ ავიტეთ ექსკლუზივია კარა გვაქვს, ბიბლიოთეკა არის საჯარო სივრცე, ეს არის საყოველთაო სიკეთე და არავითარი თქვათ
მაინდა მაინც კოორდინაცია ციგნის ჩატანასთან დაკავშირებით იქ ჩემთან საჭირო არ არის. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია იქ შემოწირულობა გააკეთოს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ მონაწილეობდით ჩვენს გადაცემაში, გისურვებ წარმატებებს და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ასეთი კარგი საქმისთვის და იმედს დავიტოვებთ რომ ეს ნამდვილად იქნება ახალგაზრდებისთვის საყვარელი თავშეყრის ადგილი და რაც თავარია სამომავლოდ უმასპინძლებს იმ არაერთ ძალიან კარგ ღონისძიებას რომლის ინიციატორიც ასევე ხშირად ბრძანდებით ხოლმე თქვენ. დაგემშვიდობებით, ჩვენც ცოტა ხნით დავემშვიდობოთ მსმენელს ნიკა. და იმედია ისიც რომ არამხოლოდ ეს მაგალითი იქნება სხვა რეგიონებისთვის რომ შეიქმნას ასეთი საზოგადოებრივი სივრცეები რაც ასეთი მნიშვნელოვანი არის რეგიონის განვითარებისთვის. დავემშვიდობოთ ცოტა ხნით მსმენელს, მოусმინოთ მუსიკას ეთერში და შემდეგ უკვე დაუბრუნდებით არანაკლებად საინტერესო თემაზე სასაუბროთ. დაიწყე დილა კარგი განწყობით. პიკის საათი FM 102.3.